ბოდიში პატარა პატარა გადახვევა უნდა გავაკეთო რა. საერთოდ როდესაც გადაცემა არსებობს, ყავს პროდიუსერი რა ამ გადაცემას. და ყავს აგრეთვე სტაფი, რომელიც ჩართულია მუშაობაში. ჩვენი სტაფი რითია დაკავებული? ის წამოწოლილია და ფოტოებს უღებს. ეს ოპერატორია, რომელმაც კამერა მიაგდო. ამ პროდიუსერმა უთხრა: "მიდი, მიდი კაცო, მაგას შეეშვი." ვა. გამოიწერეთ ინსტაგრამზე სალონის. აი იმენეს და ინსტაგრამზე ფოტოები. აბა ახლა კედელზე ხوار ჩამოთვლის. ვიკოცე რომ ძღოლი შევა საჭმელი. იდა ხოლმე.